ადამიანს დრო არ ცვლის. ადამიანი თავისთავად არ იცვლება. თუ ჩვენ გვექნება ამგვარი მოლოდინი, რომ ადამიანს დრო შეცვლის, ჩვენ გარკვეული დროის შემდეგ, რა დროც ჩვენ მოვიაზრეთ და წარმოვისახეთ, ამ დროის შემდეგ ჩვენ დავრჩებით იმედგასრულებულები და გარდაუვალია იმ ადამიანთან კონფლიქტი, რომელთან მიმართებაში ჩვენ გვქონდა ცვლილების მოლოდინი მხოლოდ და მხოლოდ დროის საფუძველზე. ადამიანს ცვლის საკუთარი თავი, ანუ ადამიანს ცვლის საკუთარი გადაწყვეტილება, რომ შეიცვალოს, რომ განვითარდეს, რომ ისწავლოს, რომ იშრომოს და ასე შემდეგ. აი ეს გარემოებები ცვლის ადამიანს. სხვა შემთხვევაში ადამიანი არ იცვლება. არ შეიძლება დროის მდინარებას მივანდოთ მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის განვითარება და წინსვლა. ერთეულ შემთხვევაში შეიძლება რაღაც მოხდეს, ისევე როგორც ერთეულ შემთხვევაში შეიძლება ვიღაც რაღაც გარემოებაში გადარჩეს, მაგრამ ეს არ იქნება დასამკვიდრებელი წესი და ჩვეულება. ჩვენ არ უნდა ველოდოთ მოკლედ მხოლოდ და მხოლოდ დროის კვალობაზე ადამიანის გამოცვლას, იმიტომ რომ ისევ იგივენაირად გაიცინებს ადამიანი წლების და ათწლეულების შემდეგ ისევ იგივე თემატიკა იქნება მისთვის სასაცილო, რომელი თემატიკაც და რომელი გარემოებაც ჩვენთვის მიუღებელი იყო და მივანდეთ ეს ადამიანი დროს. მაგრამ როცა ჩვენ ადამიანს დროს მივანდობთ, როგორც უკვე ვთქვით, ჩვენ გვერთვება ცრუ მოლოდინის რეჟიმი და ბოლოს ეს ყოველივე არ გამართლდება. აქედან გამომდინარე, თუ კი ადამიანი არ ცდილობს, რომ განვითარდეს, იშრომოს საკუთარ თავზე, იყოს თვითკრიტიკული, მიიღოს განათლება და ასე შემდეგ, ადამიანი სამწუხაროდ არ შეიცვლება.